Ջրուփիշեն პროექტ ერთი ხმის ფარგლებში დასმნით კონცერტს ვაჭის პარკში დღეს საღამოს 8 საათზე გამართავს კონცერტში ჯგუფთან ერთად მონაწილეობას მომღერლები მაია ბარათაშვილი და ნატო მეტონიძე მიიღებენ პროექტის რიგგარეშე კონცერტი გუშინ ქარელში გამართა ყველა კონცერტში ჯგუფშინთან ერთად მონაწილეობას ანჩისხატის მრავალობელთა გუნდიც იღებდა მაია ბარათაშვილთან და ნატო მეტონიძესთან ერთად ჯგუფიშინი ვაჭის პარკში მსმენელის წინაშე დღეს მრავალობელთა გუნდთან ერთად 1 საათში წარსდება Просто идея, რომელიც მოვიარეთ საქართველოს და კულმინაცია რას გულე თბილისში. Да молодინის დიდია, მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი თბილისელი და სტუმარი მოვა და გაიზიარებს ჩვენ აი ამ მოწოდებას. Реалурат ეს არის აპოლიტიკური აქცია, რომელშიც ძალიან დიდი პოლიტიკაა ჩადებული. Политики сахелия საქართველოს. ეს რაც ხდება წინა საარჩევნოთ, ეს უბრალოდ გამძაფრებულია ახლა თორემ ეს პრობლემა ხო არის ზოგადად, ეს ხო წინა საარჩევნო პრობლემა არ არის. ჩვენ ვართ და ყოფილები ვიღაციანებად და სხვისიანებად. აი ამის წინააღმდეგ გამოდიოდა ჩვენი პროექტი და ამის წინააღმდეგ გააგრძელებს მუშაობას მომავალში.